რაღაცა ჩემი პატარ-პატარა საქმეები დავიწყე, რომელსაც მინდა რომ თავი მოვაბა ბოლომდე და გავიყვანო ბოლოში. ერთ-ერთი არის არსად ჯერ არ გამიჟღერებია და პირველია შენი გადაცემა, სადაც ვიტყვი, ეს არის ფონდი ონკოპაციენტების დასახმარებელი, რომლის დაწყებაც ძალიან მეშინოდა და ძალიან ფრთხილად ვცდილობდი ამ თემასთან კომუნიკაციას, მაგრამ ბოლო წლების განმავლობაში იმდენად იმატა ჩვენს ქვეყანაში და არა მარტო ჩვენთან, მსოფლიოში ამ დაავადების პროცენტულმა მაჩვენებელმა, რომ მინდა რომ ამას მოვკიდო ხელი და ეს უფრო ფართომასშტაბიანი გავხადო, ვიდრე დღევანდელ რეალობაში არის ჩემთან ტელეფონის საშუალებით, რაც შემიძლია მაქსიმალურად ვცდილობ ხალხს დავეხმარო.